მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის ვორნეიცო და დღეს მე ვიღებ ვიდეოს. ეს იქნება განსაკუთრებული ვიდეო, რადგან ასეთი არ გადამიღია აქამდე. ან გადამიღია, მაგრამ არ მახსოვს, ნუ ხო. შეიძლება ასეთიც. მაგრამ მოკლედ დღეს მე ვიღებ ვიდეოს, სადაც განვიხილავ ტოპ 5 ყველაზე უცნაურ საიტს, ანუ ყველაზე უცნაური არის ისეთი საიტი, სადაც შეხვალ და ვერ ხვდები თუ რატომ არსებობს ეს საიტი. არანაირი მიზანი არ გააჩნია, თუმცა გავიგებთ, ვნახავთ, შევალ. ლინკები იქნება აღწერაში. თუ გინდათ გადადით და თქვენც ნახეთ ეს საიტები, შეამოწმეთ და რა ვიცი, შეგიძლიათ გაერთოთ. საინტერესო საიტებია, მგონი. არ ვიცი, ვნახოთ, დავიწყოთ. და მოდი დავიწყოთ პირველი საიტი, რომელიც აქ გვაქვს, არის www n o o o o o და კაროჩე, ანუ არ ვიცი რამდენჯერ წერია, მაგრამ ბევრჯერ წერია o.com. როდესაც საიტზე შევდივართ, ჩანს Darth Vader-ი, აწერია no, ბევრჯერ, ასევე არის სახელის ნიშნები და არის გამოსახველი ლურჯი ღილაკი, რომელსაც დავაჭერთ და შემდეგ გავიგებთ რა იქნება. მოდი დავაჭიროთ, უბრალოდ გავიგოთ რა იქნება. ანუ ვსქროლავ ახლა საიტს, როგორც ხედავთ, ამით ვსქროლავ, მაგრამ არაფერი არ არის. ბიჭო, ისე ანუ გუშინ ვნახე ვორნატო რა არხი. გაგია, ანუ ქართულია და უყურებ შენ? აუ ხო, რავი, ანუ კაი არხია მგონი, რა ვიცი, ანუ შენ მოგეწონა? კარგი, პირველი საიტი გავიგეთ, გადავიდეთ შემდეგ საიტზე. შემდეგი ჩვენი საიტი არის catbounce.com, სადაც კატები დახტიან. აა, შემიძლია ვამოძრაო, მოიცა რა, ანუ ესე რომ გავიქნიო, რაღაც მოსდით მერე, ხო? აი ქრებიან რაღაც სადღაც. ანუ წინა საიტზე ის სკეჩი მაინც გავაკეთე და ანუ შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცაში გამოვიყენე, მაგრამ ეს კაი, ანუ ეს არის ჩვენი მეორე საიტი, მოდი გადავიდეთ მესამეზე და გავიგოთ რა იქნება ის. მესამე საიტი ჩვენ გვაქვს pointer.com, ეს არის საიტი, სადაც როგორც ჩანს გთხოვს, რომ კურსორი მივიტანოთ აქ ყუთში და გქონდეს გაჩერებული. თითით აჩვენა, მოკლედ სადაც არის ჩვენი კურსორი, ანუ მოდი სხვა ადგილას წავიღოთ. აი აქ დავდოთ და გავაჩეროთ კურსორი, აი კიდე აჩვენებს თითით. მოდი აქ გავაჩეროთ ცოტა ხანი, ვნახოთ. ნუ კიდე აჩვენებს თითით. მოდი კიდევ ვნახოთ, გავაჩეროთ. ანუ სადაც კურსორს მივიტან, იქ აჩვენებს თითით. საოცარი. აბა სადმე ისეთ ადგილას წავიღოთ, სადაც შეუძლებელია რომ გვაჩვენოს. აი ეგ კუთხეში გავაჩეროთ ეს. სად არის? ანუ არ ჩანს თითი. ღადაობთ? დაინახეთ რა არის? ანუ აქეთ რო გამოვწიო, თითით აჩვენებს, უბრალოდ იქიდან ჩანს, ანუ გვერდზე ჩანს რომ თითით აჩვენებს რა. ანუ იქ რო გავწევ აქ, თითი არ ჩანს, მაგრამ მაინც აჩვენებს რა. მარცხნივ და ზევით. ოკეი, ანუ ყველა აჩვენებს. კაი, მოდი ამ ნოტით გავჩერდები და გადავალ შემდეგ საიტზე, სანამ შემიძლია, სანამ რამე ისეთი არ ამოაგდო თითს, მაგრამ სხვა რამე არ დამიმიზნა. შემდეგი საიტი რაც აქ არის, ეს არის zoomquilt.org და როგორც ჩანს, ეს საიტი არის ასეთი რაღაც, რომელიც ვიყოთ და ვუყუროთ ამ ყველაფერს. ო, რა მაგარია, თითქოს რაღაც შედიხარ სადღაც და არ მთავრდება. რო დაველოდოთ ცოტა ხანი არ დამთავრდება ნეტა? აუ, ეხლა ამის პირში უნდა შევიდეთ. ნანი? რა მაგარია ისე, ანუ როგორ კეთება ეგეთი რაღაც, ანუ ფოტო არის ძალიან დიდი ხარისხის და გაკეთებულია შიგნით ის ყველაფერი, მაგრამ ამდენ ხანს მაინც არ გაგრძელდებოდა, არა რაღაც ნაღდად არ ვიცი როგორ კეთდება ეს, მაგრამ მომწონს ძალიან. შემდეგი საიტი ჩემო მეგობრებო არის shipyourenemiesglitter.com და ამ საიტზე როგორც ჩანს მეგობრებს და მტერს შეგვიძლია მივაწოდოთ სხვადასხვა პროდუქცია და კაი, პირველი პროდუქცია რომელიც აქ არის, ეს არის გლიტერ ბომბი. არა უშავს დამელოდოთ, ანუ უკეთესიც გვხდება შემდეგში, ამიტომ ცოტა მადროვეთ. მეორე არის spring loaded penis. ფინეს კონფეტი. ესეთი რაღაცები იქნება, როდესაც გახსნის, ეს ამოიყრება ფინეს კონფეტები. მესამე, a bag of dicks. იდეა მომწონს, რომ შენს მტერს ეს გაუგზავნო, მაგრამ რატო? ანუ რატო უნდა გაუგზავნო ეს? მე მაგალითად არ გაუგზავნიდი ამას. Singing prank romantic teddy bear. არ ვიცი, ეს საიტი არის, რით შეგიძლიათ მეგობრებს და მტერს გაუგზავნოთ რაღაც. საჩუქრები, როგორც ჩანს ესენი. და ხო, ანუ საინტერესო საიტი არის, არ არის უცნაური, ანუ იდეა მომწონს, სხვათა შორის, მოდი შევაფასებ 5-დან 5. იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ მოგეწონათ დალაიქეთ, ესევე გამოიწერეთ არხი და მიიღეთ მონაწილეობა გათამაშებაში. თუ არ იცით ჩემი გათამაშება, ვათამაშებ Xbox 360 და თუ არ გაქვთ მონაწილეობა მიღებული, მიიღეთ აუცილებლად, გაქვთ შანსი რომ მოიგოთ Xbox 360. ასევე დალაიქეთ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი თუ უკვე არ გაქვთ გამოწერილი და გნახავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად.